შემდეგი სტუმარი იქნება შენ. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემის შემდეგი სტუმარი მიქაელ მერაბიშვილი. მიქაელ, მოგესალმები, მადლობა სტუმრობისთვის, შემოკარგო. მოდი გაიცანი ჩვენს მაყურებელს ვინ არის მიქაელი და შემდგომ უკვე დავიწყოთ საუბარი. მე ვარ მიქაელ მერაბიშვილი, 10 წლის. დავდივარ 20-ე სკოლაში, საჯარო სკოლაში და ხატავ თვითნასწავლიო. მე როგორც ვიცი, შენ მოხედი რა, შენი ნამუშევრები გვაჩვენა. ხო, ძალიან კარგი, ეს არის ფარი. მე 3 წლიდან ჩემო ძიძამ შემოყვარა ხატვა და ვაპირებ რომ 2022 წლის მხატვარი გავხდე. აი, კაცი, როგორი ბიზნესი გქონია? ეს არის კაცი. საინტერესო. აგო კიბერები გვაქვს. ძალიან საინტერესო ნამუშევრებია. შეიძლება იქ. Thank you for you so much for watching, guys. ფათეშორის მადლობა ოფურებისთვის. აი ესეთი სათაური. ეს გეიმი. ეს არის პოპულარული ამერიკა მომღერალი და ხატე. და რა ქვია? ბილი აილიში. აჰა. მოკლედ, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი ნამუშევარი გაქვთ. ჩვენი მაყურებელი ამ შენს ყველა ნამუშევარს ვიდეო კოლაჟით ნახავს და დარწმუნებული ვარ, ძალიან ისიამოვნებს. მადლობა შენი არაჩვეულებრივი ნამუშევრებისთვის. როგორ არის მიქაელით ერთი დღე? გაიყიდა მიქაელმა და შემდგომ რა ხდება? შენი ერთი დღე მოგვიყევი. მე ძირითადად გავაკვირდე და ვაროდავდი როდის დაიწყებო და ის დრო როცა აქ მოვიდოდი. აა, ანუ დღევანდელ დღეს გულისხმობ. ხო, რა საინტერესოა, ელოდებოდი სულ მოუსმენელი როდის მოხვიდოდი ჩვენთან და როდის წარმოგვიდგენი ამ შენს არაჩვეულებრივ ნამუშევრებს. სხვა დროს როგორ აღარ ასაკეთებ ხოლმე? რა გიყვარს ყველაზე ძალიან? ის იქნება გიყვარს? ყველაზე ძალიან მიყვარს ველოსიპედზე კატაობა და ნახატების ხატვა. ანუ შენ ყარები ესე ირნევ და სუფთა ჰაეზე ნამდვილად ხო? ხე რომელსაც ვერა დროს ვერ დაივიწყე. პირველად როცა მივედი ზოოპარკში. ჯერ ვერ ხდებოდ დედას მესამე ავი საიდუმოს მივალოდა საჩუქრად. როცა მივედი და წავიკითხე რა ეწერა დედი კოშკისავით,
ზემოთ წავიკითხე, რომ ეს იყო ზოოპარკი და ძალიან გამიხარდა. იქ ნახე სპილოები, დათვები, ჟონგლიორები და ასე შემდეგ. ყველაზე ძალიან რომელი ცხოველი მაგეწონა? რამდენი საფურე შენი აღფრთოვანება? ვეფხვმა. რატო? ვერ გავიგე ვეფხვი, როგორ ყავდით ესე მოთვენიერებული, რომ ადამიანი ხელიდან აჭრობდა საჭურს. ანუ იმიტომ რომ ძალიან მოთვენიერებელია მართალია. დღე რომელი კიდევ არ დაგავიწყდება, რომელი ჩემთვის შთამბეჭდავია, რომელი ასეთი? როცა ჩემი პატარა და დაიბადა. გენერის სადე. რა ქვია შენი პატარა და იყოს? ჩემ პატარა დას ქვია ელენა. შენი ნახატები ძალიან მოგვეწონა და დაბრუნებული ვარ ჩემს მაყურებელზეც. ფიქრობ თუ არა, რომ გააგრძელო ხატვა და იყოს ის შენი პროფესია? კიდე რომ ხატვარი გამახვიდე და დაბრუნებული ვარ მიახლოს შენ ამ დასახლებულ ზანცხავს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი. ვის გინდა, რომ გადასცე მოკითხვა? ძირითადად. მე მინდა გადავცე მოკითხვა ჩემ ბებოს. მის წყალობით მოვედი მე აქ. მოგეწონებით. გაიცანი შენი თავი. შენი თავი მაყურებელს, როგორც მომავალი პატარა მხატვარი და მადლობა კიდევ ერთხელ შენ სტუმრობისთვის. სანამ დაგემშვიდობებოდი, მე მინდა ჩვენი ტელეკომპანიის სახელით პატარა ასეთი სამახსოვრო საჩუქარი გადმოგცე. არაჩვეულებრივი პატარა სახლი, რომელიც სიმყუდროვით არის სავსე და შენ სახლში ყოველთვის სიმყუდროვით ბედნიერება სუფევდეს შემოკარგო და მინდა გადმოგცე ასეთი არაჩვეულებრივი ინგლისურ-ქართული ჭკვიანი ლექსიკონი, ესე, რომელიც განკუთვნილია შენთვის. შეიძლებაში წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაპატიჟეთ. ვიცეთლე, ჩემო კარგო, მადლობა თქვენ რომ ახვადით. მიქაელ, მოკლედ, ჩვენ ამასთან ძალიან კარგი ნამუშევრები გაქვს და მოდი ასეთი რამე მოვფიქროთ. თუ გექნება სურვილი იმისა, რომ დახატო ნამუშევარი, შემდგომ დავკიდოთ ტელევიზიაში, რომელიც გაიყიდება, დაბრუნებული ვარ და შემოსული თანხით ჩვენ დავეხმარებით ისე და ისე მოხუთათ ამ შესაბამს, რომ როგორც ყოველთვის საქველმოქმედო აქცია ისე და ისე გრძელდება ჩემო ძვირფასებო თემით. ჩვენ ერთმანეთ ჭირდები ჩვენთან ტელეკომპანიაში. ფოიეში არის განთავსებული ადგილი, სადაც იყიდება ხელნაკეთი ნამუშევრები, ასევე ნახატები და მინდა ვთქვა, რომ შემოსული თანხა სრულიად მოხვდება მოხუთთა თავშესაფარს, ასე რომ მიქაელიც მიიღებს და ჩაერთვება ამ აქციაში დაბრუნებული ვარ და მადლობა კიდევ ერთხელ შენ ჩემო ძვირფასო სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ.